შესავლით და ტიბისი კაპიტალის ტიხრით მიხვდებოდით, რომ ტიბისი კაპიტალის დრო დგება, რომლის მთავარი და ტიბისის მთავარი ეკონომისტი ამ კვირის განახლებაში პირდაპირ მიუთითებდა კვირის დასაწყისშივე, რომ იანვრის საგარეო სექტორის მაჩვენებლები კვლავ ძლიერია. მითითება ოთარნადარაიასგან გახვდათ, რომ ექსპორტის და იმპორტის ზრდამ დოლარში 38.5% და იმპორტში შესაბამისად 25.2% შეადგინა. ასევე შესაბამისი კორექტირების შემდეგ მნიშვნელოვნად გაზრდილი არის გზავნილები დაახლოებით 27%, ხოლო ტურიზმის აღდგენა 2019 წელთან შედარებით ტიბისი კაპიტალის შეფასებით 167%-ს აღემატება. შედარებით უფრო დეტალური მონაცემებით და გარკვეული კითხვა-პასუხით, რომელზეც კარგახანია პაუზა გვაქვს, გვერდება ტიბისის მთავარი ეკონომისტი, მე მას მივესალმები, ქალბატონებო და ბატონებო, ოთარნად არაია. დილომშვიდობისა ბატონთარ, სასიამოვნოა თქვენთან საუბარი. ჩვენი საუბარს დავიწყებდი თქვენი პირდაპირი მინიშნებით, რომელიც კვირის დასაწყისში გაკეთდა, რომ დიდი ალბათობით ის მონაცემები, რაც თქვენი და ტიბისი კაპიტალის ანალიტიკოსების ხელთ იყო, იანვარში შენარჩუნდებოდა ორნიშნა ზრდა ეკონომიკისა, და თუ შეიძლება რა ბაზისური მონაცემები გაქვთ საიმისოთ, რომ წინასწარ შეგიძლიათ ესეთი განცხადება გააკეთოთ. Yeah, მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს ხელმოყურებელს. ჯერჯერობით იანვრის მაჩვენებლები არ არის ეკონომიკური ზრდის კუთხით გამოქვეყნებული, თუმცა იგივე საგარეო სექტორი, თქვათ, დღეგეს ბრუნვები, სხვა საკრედიტო აქტივობა და სხვა ინდიკატორები, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, ასე თქვათ, რასაც ჩვენი მოკლევადიანი პროგნოზების მოდელი რასაც აჩვენებს, ჩანს რომ ნამდვილად ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში იანვარში გარკვეულწილად თებერვალში შეიძლება ორნიშნას ზრდის ტემპი შენარჩუნებულია რეალურად. აქ ახლა თელწოზეს დავამატებ, თქვენ გახსოვთ შარშან ჩვენ უფრო ქონდა 23-ის პროგნოზი ეკონომიკური ზრდის ნორმალიზების კუთხით, ანუ 2 წელი ორნიშნას ზრდის შემდეგ ფიქრობდით უფრო 3.5-ს კი, თუმცა იმ დაშვებით რომ ესე იგი ისტო მოხდებოდა ერთი მხრივ გლობალური რეცესიის მნიშვნელოვანი რისკი და ამის გარკვეულწილად მატერიალიზება და ასევე მიგრანტების თემა, ნუ იცით რომ დღეს ერთი წელი გავიდა რაც ეს სამყარო ამბავი დაიწყო უკრაინაში და ჩვენი საბოლოო სცენარი იყო რომ გაზაფხულზე უფრო დანორმალიზდებოდა ვითარება და ყოველთვის დეესკალაცია გარკვეული იქნებოდა და ამიტომ დაახლოებით 30% ქონდა მიგრანტების თვით გადინება. არის კიდევ ბევრი ტექნიკური საკითხი, რომელიც ტელეფონურად არ გადავყვი. დღევანდელი გადასახადიდან იცით, რომ ჩვენი ბოლო პროგნოზი დაახლოებით 5%-ია წელს ზრდის კუთხით, თუმცა თქვენს ეთერში მინდა ასე თქვა დავაანონსო ეს ალბათ შემოც გამოა პუბლიკაციაში, რომ უკვე დაახლოებით 6.4-მდე გავზარდეთ პროგნოზი იმის გათვალისწინებით, რომ საკმაოდ ძლიერი მაჩვენებლებია ერთი მხრივ, ჯერჯერობით საბაზო ეფექტიც ასე თქვა ცოტა რასაც ქვია, ასე ვთქვათ, გვატყუებს, ანუ შემდეგი თვეები უფრო ნაკლები იქნება. ფლიანობაში არის აქტივობა მაღალი, სამწუხაროდ რაც ვთქვი, მიგრანტებზე და აუზე უხედავთ რა სიტუაციაც არის და პირიქით დეესკალაცია კი არა, ანუ მეგონი დიდი ალბათობაა, რომ სამწუხაროდ კიდე უფრო გართულდეს სიტუაცია მომდენო პერიოდში, თუ უახლოეს დღეებში, ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ წელსაც რა თქმა უნდა ჯერჯერობით ვფიქრობთ უფრო მაღალზდაზე, მაგრამ 6.4 ეს არის 6.4%, ბატონთან, რომელსაც 2023 წლისთვის უკვე წინასწარ ვაკორექტირებთ, ჩემი პროგნოზით 7%-ის ფარგლებშია, 7-8%-ის, ანუ ამ დროისთვის წინასწარ, რასაც BMG-ში ანალიტიკოსებთან ერთად თვლით, რამდენად განსაზღვრელია ჩვენთვის, თქვენთვის, ნებისმიერი ეკონომისტისთვის იანვრის ძლიერი ეკონომიკური ზრდა, ორნიშნა ზრდა, ეს ხო არ იყო ძირითადი მიზეზი მათ შორის იმ ფაქტორებთან ერთად, რამაც გადაგახედინათ შედარებით კონსერვატიულ მიდგომაზე, რომელსაც ასევე ქონდა თავისი არგუმენტები, რომელსაც ვერც თქვენ და ვერც მე ვერ განვწრეთდით, როგორ განვითარდებოდა მოვლენები რეგიონში. დიახ, მე მგონი იანვარიც არის ინდიკატორი, თუმცა ერთი თვე ნამდვილად ბევრს არ გვეუბნება, ანუ თავარია რა საბაზო სცენარს განვიხილავთ და უფრო ძირითადად ეს საბაზო სცენარის ცლება ფლიანად ვიდრე უთხოდი რომ ერთი კონკრეტული თვის შემთხვევაში. ახლა რას ნიშნავს ეს, ხო, არ კონკრეტულად კითხვა. დიახ, რას ნიშნავს ეს ჩვენთვის
ანუ მარტო ეკონომიკური ზრდა თავისთავად მნიშვნელოვანია, მაგრამ ასევე რას ნიშნავს სხვა მაჩვენებლების კუთხით თავისთავად ინფლაციისთვის ეს გარკვეულწილად ახლა ეს ვერ იქნება გადამწყვეტი 1-2% და მაგრამ თავისთავად ნეგატიური ანუ ინფლაციის შემცირებისთვის თუმცა დაახლოებით 4%-ამდე 3.9%-ამდე ზუსტად რო ვთქვა ხო მოდელის მიხედვით შემცირება მაინც გვაქვს ასე ვთქვათ საბაზო სცენარში რას ნიშნავს ეს რეფინანსირების განაკუთვნებით რა თქმა უნდა უფრო ნაკლები შემცირება არის მოსაუდნელი, ну ჩვენი ბოლო პროგნოზი დაახლოებით 10% არის წლის ბოლოს. ცოტა უფრო კონსერვატიული პროგნოზი აქვს თავად ეროვნულ ბანკს, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ ჩარჩო ამას უფრო ამას აჩვენებს, რომ რეფინანსირებაზე მეუთითებთ, ხო ბატონო? დიახ, შემცირება 10%-ამდე, ანუ რეალური 11%-ა რეალურია და ასევე მოკლედ ვიტყვი ტელემაყურებელს, ანუ რას ნიშნავს ეს კურსისთვის, ანუ ლარის კურსისთვის? დიახ. ლარის კურსისთვის ეს ნიშნავს, რომ ოშკოში მიმდინარე წელს მაინც პოზიტივია, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვამბობთ, რომ შემოდინება ისევ ძალიან ძლიერი იქნება, რაც იანვრის მაგალითად თქვენ აღნიშნეთ, თუმცა მარტო ერთი თვე ისევ არ არის აქ ინდიკატორი, ასევე ინფლაცია ყოველ შემთხვევაში იმის ალბათობა, რაც ადრე ვამბობთ, რომ ადრე გულისხმობ, ვთქვათ, ახლა აგვისტოში, სექტემბერში შარშან, რომ მნიშვნელოვნად ჩამოცდებოდა წელს ინფლაცია იმ დინამიკით, რაც ჰქონდა სამიზნე მაჩვენებელს, ანუ ამის ალბათობა უკვე საკმაოდ დაბალია და ისევ სამიზნესთა დაბრუნება არის კლება დაიწყო, თუმცა ტემპით კმაყოფილი არა ვართ, ეს ეროვნული ბანკის პოზიციაა ბატონო თარო. დიახ, მეგონი კონსენსუსია ახლა უკვე ეს პროგნოზი ახლა დიდი განსხვავება არ არის, მაგრამ ტელემაყურებელს მინდა შევახსენო მარტივად, რომ ასე რომ შევხედოთ, თუ ლარი გაუფასურდა, ხო? დიახ. ანუ როგორც თქვენ აღნიშნეთ, რაც ეროვნულმაც აღნიშნა, რომ არა ვართ კმაყოფილი, ასე ვთქვათ, დავარქვათ ამას კი ბატონო. ასე თუ ლარი გაუფასურდა, კიდევ უფრო კმაყოფილი ვიქნებით, იმიტომ რომ გასაგებია, რომ მოუმატებს ფასობის ზეწოლას, გააძლიერებს ლარი. ანუ ამ კუთხითაც უნდა შევხედოთ მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს, რომ ლარის კურსის ხრივ ეს ოშკოს წელს მაინც ცოტა ძირაბურულად ჯგერს, მაგრამ პოზიტიურია, ასეა, ხო? ისევ და ესე, იმიტომ რომ უფრო მეტი გაუფასურება, უფრო მეტ ასე ვთქვათ, ინფლაციას ნიშნავს. დანარჩენი ლარის კურსის თემები, რაც არის მნიშვნელოვანი, ანუ შემოდინებები ისევ და ისევ ძლიერ რჩება და აქ ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ რომც მოხდეს, რომც მოხდარიყო, თქვათ, მიგრანტების გარკვეული ნაწილი, თქვათ, 20%-ის გადინება, აქ არის ორი მნიშვნელოვანი რამე, რაც დაიკავშიროთ. ეს არ ნიშნავს ავტომატურად კურსის გაუფასურებას, რატომ? იმიტომ რომ პირველი შარშან, ანუ 2022 წელს, რაც ლარი გამყარდა, დაახლოებით მილიარდ ნახევრის უფრო მეტი შემოდინება იყო, რაც ამ გამყარებისთვის იქნებოდა საკმარისი. ანუ ბევრად უფრო მეტი ვალუტა შემოვიდა, რა თქმა უნდა, იმპორტის გადინებისას და შემდეგ. ანუ რაც იმაშნოს, რომ ვთქვათ, გარკვეული გადინებაც რომ მოხდეს და ეს დანორმალიზდეს, ხო, ანუ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს ვალუტის უარყოფითი სალდო, როგორც ჰქონდა მაგალითად კოვიდის დროს, ხო? გაუფასურების წინაპირობებზე საუბრობთ, ბატონო თაბა. დიახ, რა თქმა უნდა. თუმცა ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი კურსის პროგნოზში არის ინფლაცია, რასაც მოგახსენებთ მოკლედ, და ასევე მნიშვნელოვანი არის ლარის საშუალო კურსი, ხო, ყველა ვალუტასთან მიმართებაში, ევრო-დოლარზე დამოკიდებული, რუბლზე და დამოკიდებული. ნუ ამ ხრივ ჩვენი პროგნოზია, რომ ასე ვთქვათ, ევროს კიდე უფრო მეტი, ისიც ეს თემა, კიდე უფრო მეტი გამყარების პოტენციალი და სხვა შეს, რა თქმა უნდა, არ დავასახელებ, ბევრ კლიენტს მინდა მადლობა უთხრა იმ გაგებით, რომ ადევნებს თავს ჩვენ პუბლიკაციებს, ჩვენ როგორც თქვენ აღნიშნეთ, კაპიტალის გუნდან ერთად რამდენადაც შეგვიძლია ვთქვით, რომ ეს მაკრო იყოს არა ზოგადი მაკრო და რაღაც სიცხობი, არამედ პრაქტიკული გამოყენება ჰქონდეს ამას და მაგალითად ანუ ერთ-ერთ კონტექსში ვიტყვი ამას, როცა ევრო-დოლარი გახდა 0.95-0.95, ხომ რეალურად, ანუ მაშინ თქვენ გასულს ჩვენი აქტიური გზავნილი იყო, რომ ანუ ამ კურსში ძალიან საერთის ყვა მთლიანად ევროში შესაძლებელია, ხომ? იმიტომ რომ ევრო არის ძალიან გაუფასურებული რეალურად და მნიშვნელოვნად გამართა კიდევაც ეს ტემპერატურა. ბატონო თარო, თქვენ გზავნილების აი ამ ნაწილში ბოლოსკენ იყო საუბარი, რომ კვლავ მნიშვნელოვანი რჩება რომ
დიფერენცირებულ პროგნოზზე მიუთითებ ამ შემთხვევაში, როგორც არის ევროს და დოლარის რეალური ეფექტური გაცვლითი კურსები და საშუალოვადიან პერიოდში უფრო მყარი ევროს არგუმენტები რჩება. შესაბამისად, ეს ძალაშია, ანუ ეს არგუმენტები, ბატონო, სწორად გავიგე, ხო? ესე იგი. დიახ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ბანალური ჭეშმარიტებაა, რომ თუ ლარში გვაქვს შემოსავალი, სესვის ლარში უნდა იყოს და პირიქით ვაპირებთ, ასე ვთქვათ, საქართველოში დანაზოგვის გახარჯვას, ესეც ლარში ჯობს, თუმცა ორივე მხარეს უთერცაწინადო არგუმენტი არის საპროცენტო განაკვეთის არგუმენტი, რა თქმა უნდა, ხომ, იმიტომ რომ გასაკუთრებით პროექტების დაფინანსების კუთხით, ვთქვათ, ძელოდიანი დესხების კუთხით, ან თუნდაც ძელოდიანი იპოთეკის კუთხით, საპროცენტო დიფერენციალი საკმაოდ მნიშვნელოვანია და ამ კუთხით ჩვენ ამდენსაც შეგვიძლია, პუბლიკაციაში არის ეს თქვა ესეთი გრაფიკი, სადაც არის რა წილი უნდა იყოს ოპტიმალურ პირობებში პორტფელში, სავალუტო პორტფელში, ანუ თუ ჩვენ სავალუტო რისკს ვიღებთ და გვიწევს გაკეთება ევროს და დოლარის, იმის მიხედვით რა ევრო დოლარის კურსი არის. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყოველდღიური ევრო დოლარის კურსი იცვლება ბაზარზე გამოსული, ვთქვათ, ახალი ამბების მიხედვით. ხომ, ამის განჭვრეტა შეუძლებელია. მაგალითად, ვთქვათ, ამერიკაში გამოვიდა მოსაოდნელზე მეტი ინფლაცია და დოლარი გამყარდა, ან პირიქით თავისთავად მოდელი ერთხელაც დავიდა ეს. კი ბატონო. მაგრამ არის საშუალოვადიანი ინდიკატორები, რომელიც წინამდებობრივად ჩგერს, მაგრამ ყველაფერი მინდა დავარწმუნო, ესეა, რომ საშუალოვადიო პერიოდში, ანუ რამდენიმე წლიან პერიოდში უფრო სანდოა ეს ანალიზი, ვიდრე ერთდღიანი და ბუნებრივი. ზოგადად ლოგიკა რა არის? ზოგადად ლოგიკა არის, რომ რაც, ასე ვთქვათ, ძალიან მარტივად ვთქვათ, აქ არ არის არანაირი, ვთქვათ, მაკროეკონომიკური საკითხი, რაც ძალიან იაფია, არ ვფიქროთ, რომ ის კიდე უფრო გაიაფთება. რეალურად შეხედავთ ძელოდიან პერიოდს ეს პირიქით. მადლობა დიდი ბატონთან, ბედნიერ დღეს გისურვებთ, მადლობა თქვენ მუდმივად საინტერესო ინფორმაციებისთვის. ოდარ ნადარაია, ტიბისის მთავარი ეკონომისტი, მადლობა მასშტაბისთვის.